Hello my friend. ალმაის ხო? შველო არ შეგხვედრია? შველო არა. მოვებოდი და ეტყობა იმიტომ. ველოდებით შველას, ერთად უნდა წავიდეთ, გამოიცვალოთ, ჭამოთ. 7.5-ზე შევიკრიბოთ და წავიდეთ. კარგით. არ დაგინახავს არსად? არა, არა. აჰა, ელენეც გამოჩნდა, აჰა. ელე. ელე დღეს ვერ თამაშობს. ელენე ხო, ვერ მოდის, ვიცი, გაგვეთავისუფლებ. შველო ხო არ იცი რომელ სართულზეა ან რამე? მესამეზეა. შველო ეხლა ავიდა მეოთხეზე გერმანული მაქო. გერმანული მაქო? ხო. ხო არ გადაირიე. გერმანულზე დადის. კი, მაგრამ აგე? აა, გამოვიდა, გამოვიდა. აგე შველოც გამოჩნდა. ხედავთ, სტიფი შევიკრიბეთ. მეც მინდა თამაში, აბა ჩემ არ გადასცინო. არ გააცდინო, კაც, სხვა დროს იქნება. აჰა, შველაც მოვიდა. კარგი. ბარო, ბარო, რავა ხარ შველო? კარგი ხარ? всё, გამოცვლილი ხარ, მასე მოდიხარ? ხო. შავი ვალში პოკები და всё, ეგ არის. კაი, წავედით. წავედით. გამარჯობა ქაცი. ბარო. ქაცი, არა, მე მგონი არა არ ჰა? 5 დეკემბერზე თუ სადღაცას? ვინ გვაკლია, ვინ მოდიან? აგე ორი მოდი. ჩემი თქვენ წეღან რო დაჩამოშხულეთ, ვერ დამინახეთ, მებო? ბარო. გამარჯობა. რავა ხარ? არა თქვენ. რომელი ხარ ცუდად შენა? ბარო ბიჭებო. ორივე. რომელი არ თამაშობთ? არც ერთი? საყურებლად წამოვიდი. ვირუსები გაქვთ? მე კი რაღაც თავით კი. მე ამ წამს ჩამოვედი. კაი, წავედით, გველოდებიან. 5 დეკემბერზე? ერთი დაცვა გვყავს, ხო? კი, გარია. რა დროს გაკატავება, ბიჭო, ჰა? რა ადგილას? ხო, რო ხარ მარტო შენ ხარ დაცვაში. რა ადგილას მე? და ეს. მე და ხოლო. ხოლო და ეს. ხოლო გოლებს გაიტანს. ზუსტად. ცვლილება არ არის. და გაბო კარში. კარგი, წავედით. ვინ არ ეს არა, ეს გას კარში. ეს და არ ვიცი რა. წავედით, წავედით, ადი, ადი. რა ადგილას მოვიდეთ? აბა მოვედით და ვინები დაგხვდნენ აბა? ციყვი? ნუ შენთვის ნაცნობი გარემოა. კი. თან ძალია. შენთვის ნაცნობი გარემოა. თქვენ არ თამაშობთ ბიჭებო? აა, მოგწონს? ვარანელი ღირტია არა შედაჩენი. აჰა, ესენიც ფორმაში არიან. აქეთ გადავიხედო ერთი, აქეთ. ჰა, აბა ვინები ხართ? ყველა. რა? რატო უნდა ამოჭრათ? რა? მე ჩემი გამოაჩინე, ამოჭრე. ო. მეგრები. ფორმაში ხარ ძმა? კი, კი. კიდე ვინ არის? აა, ბუზალა, ამას შეხედე. ბუზალ მას? შენ ბიჭო ამ შორე გზა იმიტომ გამოიარე, რომ ჩემ წინააღმდეგ ითამაშო? არასწორო შენ. კიდე ვინ არის? კიდე ვინა ხართ აბა? მოღალატეები ვინები ხართ? მოღალატეები ვინები ხართ? ერთი მოღალატე, მეორე, მესამე, ეს ნახევრად მოღალატეა. ეს მთლიანად, ესეც. მე რატო ვარ, არ თამაშობ. არ თამაშობ? აბა კარში ვინ არის? ილო? აა. ილოა კარში. 2 4. მოკლედ თქვენ დილიდან აქ ხარ და ხურდებით, ხო ასეა? არა, დილიდან არ დაახლოებით. აბა ვინ დამიწერა წეღან ლაივში? აა, შენ დამიწერე? კაი, ცოტა ესენიც გახურდებიან და დავწყოთ რა, აი. დილიდან აქ ვარ. მოკლედ ასე. პატარას წაუარმაპებენ. გაბრიელი გაახურეთ ცოტა და თქვენც გახურდეთ. აა, თვითონ? აი. აუ, სად ავაპასო? კაი, ხო არ დაგვეყენებინა ბარემ სასტავი ვინ ვიწყებთ. ხუთნი ვარ, ხო? ეგ აუცილებელია ყველგან. მოკლედ მარანელები არ ყვანან. ორივეს რაღაცა აწუხებს. ხულო ყავს. გაბრიელი ყავს. პატარა ვარმაპი და ო? გაბრიელი თქო იმათ კარში დადუ არ არის, ილია არის. ვინ გითხრა? აა, იცოდი? კაი, შეეცადეთ, რომ კარში დაარტყათ, რომ გახურდეს. მეგრელი. აუ. პირდაპირ ეს სადარბაზოში გადადი. სადარბაზოში გადადი და მაღაზიაში მიხვალ პირდაპირ. ბიჭებო, სასტავ, იცით ვინებიც დგებით? ყველაფერი გარკვეული გაქვთ? ვინები იწყებთ, ხო იცით? კაპიტანი ვინ არის? მე, საბა. კაპიტანია საბა. შენ ბებერი ხარ და მაინც თამაშობ, ხო? შენ ხო 25 წლის ხარ? მე? ხო. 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 48 ვარ. 48. 25 წელი. ჩემზე უფროსი ხარ დაჟე? ვეჩა. აჰა, დადუ ილიას ახურებს. კაი, თქვენც რომ მზად იქნებით, მითხარი და დავიწყოთ. ბიჭო, თუ აღარ გინდა მომეცი ძმა. მაგრად ვიკატავებ, მაგით მაგრად გამისტორდება. აუ, თუ გაფუჭებას უპირებ, მე მომეცი. არა, გამოვდიოდი. აა. დააყენებენ სასტავს ისინიც და დავიწყოთ. ჰა? ლამაზად. ჰა? მე გეტყვით. ჩამოყალიბდნენ ისინი და. ბიჭებო, მე კარე გაახურეთ თო. მითხარი კუთხეები. ხურდებით, ვარმაპი გვაქვს და მოკლედ ეჭვ მეპარება რომ დამონტაჟება მოვასწრო ამ ვიდეოს. აქედან გამომდინარე, არა, კაი მოხსნა წიგმა. ეს პატარა ვარმაპი იქნება და ჯერ ამას დავდებ. ანუ იმის მისანიშნებლად რომ თამაში გვაქვს. ფენიქსი დააყენებს ეხა სასტავს. ძირითად შემადგენლობას. დავცხებ და გავუშვებთ და იმედი მაქვს კაი თამაში გვექნება. პრინციპში ბიჭებო, ანგარიში გახსოვთ? ვინმეს გახსოვთ? ვით ექვსი? ხო, ნუ რემატჩია. პრინციპში თუ ეხა ჩვენ მოვიგეთ, მერე გვექნება უკვე ფინალური შეხვედრა. ფინალურ შეხვედრასაც დავგეგმავთ რა. რავი ბიჭებო, თუ მზად ხართ დავიწყოთ, აბა. ამათაც ეჩქარებათ, 9-ზე ვარჯიში აქვთ უმეტესობას ბიჭებისას. გამოდით აბა, ვინები ხართ? ძირითადი სასტარტო. შენ და ილია კარში. всё. ემირატებია თქვენი სპონსორი ძმებო? მაგარი სპონსორი ყავთ. მოდი აბა დადექით. ჩვენი კაპიტანი შველაა მოკლედ. ჩვენი საბა. კაი, მოდით აბა. კაი, მოკლედ ასე. ფენიქსი, სტიფი. შემადგენლობა ასეთია, ილია და გაბრიელი და მოკლედ აქ ვერ ვიტყვით პატკატები არ იყოსო, აქ მაგის საშუალება გვაქვს. ნუ ერთმანეთს მაინც ნუ დახოცავთ. წინა თამაში დამთავრდა 8-6, ხო ასეა? ანუ 1-0-ს გვიგებთ. ამ თამაშს შევხედავთ, თუ საჭიროება იქნება, ფინალი გვექნება. აუტები გვაქვს. კი, ღობე-ყორეების იმედად ვერ ითამაშებთ. აუტები იქნება და всё. იმიტომ რომ აი ეს ღობე-ყორე თამაში ეს საბავშვო ბაღი არ გვინდა. აუტები გვაქვს. კაი, გავნაწილდეთ და დავცხოთ. მოკლედ 15 წუთიანები. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა.